ჩვენ გავიხარდება რომ დააკვირდნენ ისინი არჩევნების პროცესში. ყოველი მეხუთე ბავშვი სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს, ხოლო ყოველი მეექვსე ბავშვი საარსებო მინიმუმზე ნაკლებს მოიხმარს. ამის შესახებ მოსახლეობის კეთილდღეობის კვლევაშია საუბარი, რომელიც UNICEF-მა წარმოადგინა. კვლევის თანახმად, მიუხედავად იმისა, რომ გაიზარდა ოჯახების საშუალო მოხმარება, არ შეცვლილა მათი შემოსავალი. მოსახლეობის კეთილდღეობის კვლევა ყოველწლიურად ტარდება, როგორც გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენელმა აღნიშნა. საქართველომ სიღარიბესთან ბრძოლის სფეროში მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწია, თუმცა კვლავ რჩება სერიოზული გამოწვევები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში სიღარიბე შემცირდა, განსაკუთრებით ბავშვებში, რაზეც ზეგავლენა ქვეყანაში არსებულმა პენსიებმა და მიზნობრივმა სოციალურმა დახმარებებმა მოახდინა. ჯანდაცვა ხელმისაწვდომი გახდა მოსახლეობისთვის, თუმცა ამავდროულად მოსახლეობის მიერ ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯებიც გაიზარდა, განსაკუთრებით მედიკამენტების ნაწილში. ჩემი აზრით, გამოსავალი მდგომარეობს იმაში, რომ აუცილებლად უნდა გაძლიერდეს არსებული სოციალური სისტემები და სახელმწიფომ ბავშვთა უფლებების შესახებ ერთიანი სტრატეგია უნდა შეიმუშაოს, რაც მოსახლეობის კეთილდღეობის დონის გაუმჯობესებას შეუწყობს ხელს. იანად ქვეყანაში სიღარიბის მაჩვენებლები, ზოგადად სიღარიბის მაჩვენებლები მცირდება. ეს გახლავთ სწორედ იმ სოციალური პოლიტიკის შედეგი, რასაც ხელისუფლება აწარმოებს ბოლო წლების განმავლობაში. მხედველობაში მაქვს მიზნობრივი სოციალური დახმარებების გაზრდა, პენსიების გაზრდა, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის შემოღება და ასე შემდეგ. ბევრი სხვა პროგრამა, ბევრი სხვა სოციალური პროგრამა, რომელიც ასევე წარმატებით ხორციელდება. მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად ქვეყანაში არის დადებითი ტენდენცია, ბავშვები ჯერ ისევ ყველაზე უფრო გარიყული ჯგუფია, ანუ ბავშვებს სამწუხაროდ ნაკლებად ეხებათ ის პოზიტივი, რაც არის მოსახლეობის სხვა ჯგუფებისთვის. არადა ჩვენი აზრით სალსახარო ეს უნდა იყოს პირიქით, იმიტომ რომ ბავშვები ყველაზე მეტად ზარალდებიან სიღარიბით, როდესაც მოსახლეობის სხვა ჯგუფებს აქვთ შესაძლებლობა, რომ სიღარიბის ეფექტი გამოასწორონ. ჩვენს ეთერში რეკლამის დრო, რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით, დაგველოდეთ.